ჩვენ საუბრობთ ინოვაციაზე, როგორც გითხარით და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიის სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელს ბატონ ავთანდილ კასრაძეს. დიახ, მშვიდობისა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა. მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა ეს დილა ადრიანო დაგვითმეთ რო. მოდით ვისაუბროთ ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის შესახებ. ჯერ უფრო ვრცლად რო ვისაუბროთ მსოფლიო ბანკის მიერ მხარდაჭერილ ამ დიდ უფრო მასშტაბურ პროექტზე, რომელსაც ტექნოლოგიების ინოვაციების ტექნოლოგიის სააგენტომ ხელი მოაწერა. რას გულისხმობს ეს? რა მოცულობის ბიუჯეტი აქვს და ზოგადად რა სტრატეგიულ მიზანს წარმოადგენს და თუ რამე ეკონომიკური ეფექტების პროგნოზიც გააჩნია მას? გისმით. მოგეხსენებათ, ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო არის ერთ-ერთი განმახორციელებელი მსოფლიო ბანკის პროექტის, რომელიც გულისხმობს ქვეყანაში ინოვაციური ეკოსისტემის განვითარებას. მსოფლიო ბანკის პროექტი მოიცავს სამ კომპონენტს. ეს პირველი ეს არის ინფრასტრუქტურის განვითარება და რომელსაც ჩვენ რომლის მიმართულებითაც ჩვენ უკვე კონკრეტული ნაბიჯები გადავდგით და წელს სამი დამატებით ინოვაციების ცენტრი გაიხსნა რეგიონში. ეს იყო თელავში ტექნოპარკი, რომელიც პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძემ გახსნა რამდენიმე კვირის წინ, ასევე გაიხსნა რუხში ინოვაციების ცენტრი და რუხი მოგეხსენებათ სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვან ლოკაციაზე არის. ეს გვინაიდან პირობით საზღვრის ზღვარზე არის პირდაპირ, როგორც კიენგურის ხიდს გამოცდები აფხაზეთის ტერიტორიიდან და შესაბამისად ჩვენ ძალიან ბევრი ინტენსიური ტრენინგები გვაქვს იქ პროგრამირების მიმართულებით, რომელშიც მათ შორის ჩართულია აფხაზეთიდან გადმოსული მოსახლეობა, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ჩვენ გავხსენით ცენტრი ახმეტაში. თუმცა აქამდეც არ ფუნქციონირებდა ზუგდიდში ტექნოლოგიური პარკი, ასევე ფუნქციონირებს ბახტათის, ხარაგაულის და ჭობორტის ინოვაციების ცენტრები. რა თქმა უნდა, რეგიონალური განვითარება კვლავ გრძელდება. შემდეგი წლის გეგმაში არის პირველ რიგში ეს არის ქალაქი ბათუმი, სადაც მშენებლობა უკვე დასასრულს უახლოვდება და ქალაქ ბათუმი შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტთან საუკეთესო პარტნიორობის შედეგად ჩვენ სწორედ უნივერსიტეტის ბაზაზე შექმნით ტექნოლოგიურ პარკს და ასევე კასპის და გურჯაანის შენობების შენდება რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს დახმარებით. შესაბამისად ჩვენ მათანაც გავხსნით ინოვაციების ცენტრებს. ამ საქმეში მნიშვნელოვანი იყო, მე მგონი, დაემგზავრე ტექნოლოგიების პროექტი, რომელშიც ჩვენ თავადაც იყავით ჩართული. მოიარეთ, ერთგვარი ავტობუსით მოგზაურობა იყო და ინოვაციების კონცეფციის და ამ პროექტების გაცნობა. როგორ ჩაია, როგორ შეაჯამებით ამ პროექტს? ის კვლავ მიმდინარეობს დღეს, მაგალითად არის ამ მცხეთის რეგიონში, ასევე წეროვანს ესტუმრებიან, სადაც დევნილი მოსახლეობა ცხოვრობს. მოგეხსენებათ, შესაბამისად სამაჩაბლოს ტერიტორიიდან დევნილი მოსახლეობა, შესაბამისად ჩვენ მათაც მოვაწვით ამ ინფორმაციას. მე ვერ დავემგზავრე, დავემგზავრე ხოლმე ერთხელ სამწუხაროდ. ტექნობასმა მოიარა იმერეთის რეგიონი, მოიარა კახეთის რეგიონი, ეხლა არის გადასული ქვეში და ქართლის რეგიონზე და შესაბამისად ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სკოლის მოსწავლეებს, იმ ადამიანებს, რომლებიც ჯერ კიდევ ჩამოყალიბების ეტაპზე არიან, რომლებიც ფიქრობენ მომავალი პროფესიები როგორ უნდა აირჩიონ, რა მიმართულებებს უნდა გაყვენ, რა უნდა იყოს მათი ამოცანა და მიზანი მომავალში, ჩვენ მათ ვაძლევთ მაქსიმალურ ინფორმაციას, რომ მათ მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ გვაქვს ისეთი მაგალითები უმეტესწილად, როდესაც განსაკუთრებით უმაღლესი ჩაბარების წინ ადამიანები ირჩევენ ძველ და პირდაპირ ვადაგასულ პროფესიებს, იმიტომ რომ ის ადრე იყო პრესტიჟული, მათი მშობლებისთვის იყო პრესტიჟული, უბრალოდ დღეს საერთოდ მოთხოვნა არ არის მთელ მსოფლიოში ამ რაოდენობის და ამ პროფესიის ადამიანებზე. ზოგიერთი პროფესია საერთოდ გამქრალის არის და მაგალითად რომელია? მაგალითად თუნდაც იმ სფეროს, რომელსაც მე წარმოადგენ, იურიდიული, ჩვენ ყავს იურისტის დიპლომი ძალიან ბევრი ადამიანი და ყველა ეს ადამიანი რო დავასაქმოთ საქართველოს მოსახლეობამ დღეში ორჯერ ერთმანეთს უნდა ულჩივლოთ. ან შეუძლებელი არის, რომ ამ მიმართულებით ჩვენ განვითარდეთ, თუ ყველა ისე ესეთ ტრენდულ, ასე ვთქვათ, პროფესიებზე შეიტანს განცხადს, როგორც ასევე დიპლომატია, როგორც არის პოლიტიკა, ეკონომისტები და ასე შემდეგ. ჩვენ გვჭირდება ფიზიკოსები, ჩვენ გვჭირდება ინჟინრები, ჩვენ გვჭირდება ქიმიკოსები, მთელ მსოფლიოს ჭირდება და ეს არის ტრენდული მოთხოვნა. განსაკუთრებით ახალი ტექნოლოგიების დანერგვით, საინფორმაციო ტექნოლოგიების, ეგრეთ წოდებული ICT-ის მიმართულებით პროფესიები და პროგრამირება არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მთელ მსოფლიოში და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ თუ ხარ კარგი პროგრამისტი, შენ არ არის აუცილებელი, რომ ქვეყანა დატოვო, რომ იმუშაო უცხოურ კომპანიებზე. შეიძლება იყოს საქართველოში,
გჭირდება უბრალოდ ინტერნეტთან, ინტერნეტი და კომპიუტერი და იმუშაო ავსტრიულ, შვეიცარიულ, ამერიკულ კომპანიებზე, მიიღო მათი ხელფასი და იცხოვრო საქართველოში და ქართულ ეკონომიკაში შემოვიდეს ეს ფული და ქართულ ეკონომიკაში დაიხარჯოს. ეს არის ის ცოდნის ექსპორტი თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით, რომლის მიმართულებითაც საქართველოს მთავრობა აქტიურად მუშაობს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს დახმარებით და შესაბამისად ეს მოიტანს საქართველოში დამატებით შემოსავალს ხელფასების სახით. ბატონო, ავთანდო, ავცილებლთ მინდა კითხოთ საგრანტო პროგრამის შესახებ, მათ ვისაც არ აქვთ ინფორმაცია თანადაფინანსების პროექტის შესახებ. ხო, რომ ვისაუბროთ, როდის შეიძლება მიიღონ მონაწილეობა და ვის აქვს, ხო, ვის შეუძლია რო გახდეს მისი ბენეფიციარი? განაცხადების მიღება ამ წუთებში გრძელდება, დასრულდება ის 28 დეკემბერს. აღნიშნული პროექტის ფინანსდება მსოფლიო ბანკის პროექტის ფარგლებში. ამ ასე ვთქვათ, განაცხადების მიღების ამ კონკრეტული გამოცხადების ბიუჯეტი არის 2 მილიონი ლარი. ეს 2 მილიონი ლარია, რომელიც სტარტაპებისთვის დაიხარჯება, თუმცა ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ ეს 2 მილიონი ლარი არ დაიხარჯება აუცილებლად. ჩვენ თუ მივიღეთ საცანო განაცხადები, მხოლოდ ამ შემთხვევაში ჩვენ მიერ მოხდება ამ თანხის სრულად ათვისება. ანუ ჩვენ საუკეთესოებს კი არ გამოვალენთ ჩემოტანილიდან, ჩვენ გამოვალენთ იმას, რომელიც მართლა იმსახურებს დაფინანსებას. ანალოგიურად გავაკეთეთ წინა საგრანტო კონკურსის ფარგლებში, ჩვენ შეგვიძლია 20 სტარტაპი დაგვეფინანსებინა, თუმცა საინვესტიციო საბჭომ ჩათვალა, რომ 17 სტარტაპი ეღირს და ჩვენ მხოლოდ 17 სტარტაპი დავაფინანსებთ, მიუხედავად იმისა, რომ 132 განაცხადი მივიღეთ. ეს არ ნიშნავს, რომ სხვა სტარტაპები არ ვარგა, უბრალოდ ამ ეტაპზე არ იყვნენ მზად სახელმწიფო დაფინანსების პროგრამა. ამ ეტაპისთვის შემოსულია 50-ზე მეტი განაცხადი, თუმცა ანუ ძირითადად განაცხადები შემოდის ბოლო დღეებში ხოლმე. წინა წელსაც ანალოგიური შედეგი იყო. მინდა აპლიკანტებს უთხრა, გამცხადებლებს უთხრა, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაზე მეტ ფილტრაციას ვაკეთებთ, რომ ეს პროექტი იყოს ინოვაციური, რომ ეს პროექტი იყოს ტექნოლოგიური, ასევე რომ ეს პროექტი ქონდეს გლობალური პოტენციალი. ჩვენ არცერთ შემთხვევაში არ ვაფინანსებთ ინოვაციურ ბიზნეს იდეებს, თუ ისა მას აქვს ლოკალური ამოცანები, მაგალითად ლაგოდეხის პრობლემების გადაწყვეტა, თბილისის პრობლემების ან საქართველოს პრობლემების, უნდა ქონდეს გლობალური პოტენციალი. რა თქმა უნდა, ტესტირების და ვერიფიკაციის ადგილი იქნება საქართველოს, მაგრამ შემდგომში უნდა ქონდეს სუმცირე პერსპექტივა, რომ გლობალურ ბაზებზე გავიდეს და გუნდი არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ რა პროფესიონალიზმით დაკომპლექტებულია ეს გუნდი, იმიტომ რომ ჩვენ დარწმუნებული უნდა ვიყოთ, რომ რაც უნდა ბწყინვალე იდეა იყოს, იმ ბწყინვალე იდეას უკან დგას ამ იდეის განმახორციელებლები და არა უბრალოდ მეოცნებები. მადლობა ბატონო. ვაუ, ჩემი აღქმით, ჩემი დაკვირვებით ეს პროექტი არის ერთგვარი სტიმულატორი, ერთგვარი ამ ინიციატივების, ანუ ცხადია, ბევრი, ძალიან ბევრი ინოვაციური იდეა არსებობს და ცხადია, რომ 100,000 ლარით ამ იდეების სრულყოფა შეუძლებელი. უბრალოდ ეს არის ერთგვარი სტიმული, რომ მათ საერთაშორისო ბაზარზე, საერთაშორისო ბიზნეს ანგელოზებს და სხვადასხვა მხარდაჭერებს შევატყობინოთ ეს. მაინტერესებს ეს პროექტი, ალბათ მნიშვნელოვანი საკითხია, ეგრეთ წოდებული ფოლოუ-აპი ან მენტორინგი, თუ იგულისხმება ამის. მე ვიცი, რომ 17 გამარჯვებული, რომელიც გამოავლინეთ, მათთან ქონდათ მენტორინგის მიმართულებით პროექტები. ანუ ამ შემთხვევაში როგორ აპირებთ და რამე გამოწვევების და გამოცდილების შედეგად რამის გაუმჯობესება შეიძლება სხვა არაფერი. კი ბატონო, მე მინდა გითხრათ, რომ მენტორინგი ეს არის აუცილებელი პროცესი და ამაზე უარს არასდროს არ ვიტყვით, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის იაფისია მონება, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც ის, რომ 100,000 ლარს ვაძლევთ, მივაყოლოთ ის ცოდნა, რომელიც მნიშვნელოვნად განაპირობებს ამ სტარტაპების წარმატებას. ეს არის ეგრეთ წოდებული smart money-ის კონცეფცია, როდესაც სახელმწიფო სტარტაპებს ეხმარება არ მხოლოდ ფულით, არამედ ცოდნით და გამოცდილებით. და სწორედ ამისთვის ჩვენ ვქირავთ სილიკონის ველიდან, სხვა განვითარებული ინოვაციების კოსტებიდან საუკეთესო მენტორებს, რათა მათ ქონდეთ მუდმივი ერთ-ერთზე მენტორშიფი თითოეულ სტარტაპთან, რომლებიც არიან დამხმარე მათ ბიზნეს სტრატეგიის მიმართულებით, რომ სწორი ნაბიჯები გადადგან და არ დაუშვანი შეცდომები, რომელსაც წესი ყველა სტარტაპი უშვებს. სილიკონ ველიში, როგორც ვთქვით, თქვენ ვიზიტებიც ჰქონდათ და რამოდენიმე სტარტაპმა წარადგინა თავის პროექტი და ვიცი, რომ საკმაოდ კარგი და წარმატებული იყო. ჩვენ ბოლოსკენ მივდივართ, აი ძალიან მოკლედ რომ ვიპასუხოთ, მნიშვნელოვანი კითხვა ალბათ, თქვენი მოკლე განმარტებით როგორ იტყოდით, რა არის ინოვაცია და მაგალითად ამ პროექტის მონაწილეებისთვის რა იდეა იქნება ინოვაციური, რო ჩათვალონ რომ შემოიტანონ როგორც აპლიკაცია? მოდი გეტყვით, რომ თეორიულად ძალიან ბევრი განმარტება ინოვაციების და მე არ გეტყვით ჩემს განმარტებას, იმიტომ რომ უშუალოდ რა თქმა უნდა ჩემი მოსაზრებები და ჩემი კოლეგების მოსაზრებები აისახა ინოვაციების შესახებ კანონში, რომელიც ჩვენ პარლამენტს წარმოადგენთ, პარლამენტმა დაამტკიცა და კანონის მიერ ადგა უკვე განმარტებული ეს ტერმინი რა არის და შესაბამისად საქართველოს ტერიტორიაზე ინოვაციები ითვლება
ამ კრიტერიუმებს თუ აკმაყოფილებს. ეს არის ძირთადად სამი მახასიათებელი. პირველი, მას უნდა ქონდეს აუცილებლად ეკონომიკური ღირებულება, იმიტომ რომ ანუ ხშირად ინოვაციებს აიგივებენ გამოგონებასთან, ეს ერთ-ერთი არა, ინოვაცია შეიძლება იყოს გამოგონება, შეიძლება არ იყოს გამოგონება. შესაბამისად, ერთ-ერთი არ არის ინოვაციის მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი დამახასიათებელია, რომ უნდა ქონდეს ეკონომიკური ღირებულება. მეორე, ეს უნდა იყოს გამოყენებადი, ინგლისურად applicable რაც არის, ანუ უნდა იყოს გაყიდვადი, ანუ რაღაც შეხებადი, რომ კონკრეტული ოპერაციები განახორციელონ მასე. და მესამე, ამ მესამე ახასიათებელი შემთხვევაში აქ არის ალტერნატივა ორის, ეს უნდა იყოს სრულიად ახალი, ან უნდა იყოს მნიშვნელოვნად გაუმჯობესებული პროდუქტი პროცესი ან მომსახურება. ეს სამივე ერთობლიობაში თუ არის, ამ შემთხვევაში ის უკვე ჩაითვლება ინოვაციად. შესაბამისად, ამიტომ გვაქვს მაღალი ფილტრი, ამიტომ არის, რომ ძალიან მაღალი რისკის ქვეშ არის მატარებელი, ნებისმიერია ესეთი იდეა და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი სახელმწიფოს მხარდაჭერა თავდაპირველ ეტაპზე იმ 100,000 ლარით, რომელსაც გამოყოფს, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო თავად არ არის გადაწყვეტილების მიღები, ბიუროკრატია არ არის გადაწყვეტილების მიღების ჩართული, ჩვენ მოწვეული გვყავს ინვესტორები სილიკონის ველიდან, ისრაელიდან, გაერთიანებულ სამეფოდან, რომ მათ მიიღონ გადაწყვეტილება სახელმწიფო უბრალოდ დაფინანსებას აძლევს ამ შემთხვევაში სტარტაპებს. და თქვენ ახსენებთ ენჯელ ინვესტიცია და ესე ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ შემდეგი წლის დასაწყისთან უკვე 1 მარტიდან გეგმავთ გამოვაცხადოთ ახალი საგრანტო პროგრამა, რომელიც 100,000 ლარამდე კი არ იქნება, ეს იქნება 250,000 დოლარამდე, თუმცა ამ შემთხვევაში მოითხოვება სწორედ ენჯელ ან ვენჩურ ინვესტორებისგან ანალოგიური თანხის მოზიდვა. ანუ თუ სახელმწიფოსა უნდა 250,000 დოლარის გრანტის მიღება, მან ანალოგიურად 250,000 დოლარის გრანტი კერძო სექტორიდან უნდა მოიზიდოს. ეს არის ჩელენჯი, ეს არის გამოწვევა ქართველი სტარტაპებისთვის, რომ გადავიდნენ უკვე კერძო დაფინანსებაზე. დიდი მადლობა, ვისაუბრებთ აუცილებლად. დიდი მადლობა, მაყურებელს კი შევახსენებ, მოიხმეთ გონება, თუ გაქვთ ინოვაციური იდეა, თვით ინოვაციური და აი ეს კეთილი ადამიანები დაგეხმარებიან, რომ თქვენი ხმა მიაწვიოთ სოფლიოში. დიდი მადლობა, მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახლდათ საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ავთანდილ კასრაძე. მადლობა. დიდი მადლობა ბატონი.